Ogon tavsiyeler ise sabatıyo, romesat algaçıyız, muhmedik funksiyeli. Rikada hebe, kuen rugor itamaş o tam tamış. Ahla me midat kolot o meis kurtsvebi romelis kuen datse, şeyla hot proyektis bolumde. დღეს პროექტის ამოქალაქო პასუხისმგებლობის საბჭო ორის ფარგლებში გამართა რიგითი შეხვედრა, სადაც ჩვენ უკვე ვისაუბრეთ თუ რა კომპონენტებისგან შედგება აღნიშნული პროექტი, რა განზრახვით მოდიან მონაწილეები ამ პროექტში, რა იქნება პროექტის განმავლობაში, როგორ იქნება ეს პროექტი დაყოფილი ფაზებად, რა უნდა გააკეთონ კონკრეტულად, რა არის მისი მიზანი, რა როგორ უნდა იმუშაონ რეზოლუციებზე და მოვხაზეთ გასაკეთებელი უახლოესი საქმიანობები. დღევანდელ შეხვედრაზე პროექტის ფასილიტატორმა მოგვიყვა ამბავი, რომლის მიხედვითაც ჩვენ ჩამოწერეთ ხუთი ფასეულობა. ესე ვთქვათ, თამაში ჩვენთვის იყო ძალიან საინტერესო, რადგან თითოეულ ეტაპზე ვკარგავით რაღაც ფასეულობას და მივხვდით თუ რომელი იყო უფრო მნიშვნელოვანი და რომელი ნაკლებად მნიშვნელოვანი. Ასევე მომეწონა ყოველივე ის, რომ ჩვენ გვექნება შეხვედრა ექსპერტებთან, ასევე ჩვენთან ერთად იქნებიან პროექტში ჩართული უფროსი ასაკის ადამიანები და ეს ჩემი აზრით იქნება საინტერესო და დღევანდელი პროექტი არის იმის მანიშნებელი, დღევანდელი შეხვედრა, რომ მთელი პროექტი იქნება ძალიან საინტერესო. დღევანდელ შეხვედრაზე ჩვენ გაგვაცნეს მთელი ამ პროექტის მიზანი, თუ რა უნდა გავაკეთოთ მთელი 6 წლის მანძილზე. ჩვენ თითოეული ადამიანი, ანუ ჩვენ მთლიანი გუნდი უნდა დავიყოთ 4 ჯგუფად, რომელმაც ცალ-ცალკე უნდა შეუმუშაოთ რეზოლუციები, მაგრამ 6 წლის ბოლოს ჩვენ ერთიანი რეზოლუცია უნდა შეუმუშაოთ, რომელიც ამ შრომის შეჯამება იქნება. მოქალაქეები ამბობენ, რატომ ქვია პასიური, რომ მათი პოზიცია არის, რომ ყველაფერში დამნაშავე არის მთავრობა.